სახელმწიფო რწმუნებული ზვიად შალამბერიძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეგიონულ სამმართველოში მივიდა და ინფექციების პრევენციისა და კონტროლის შესახებ ინფორმაცია მოისმინა. მხარის რწმუნებულმა შეხვედრაზე აღნიშნა, რომ კორონავირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ ძირითადი დატვირთვა აქვს ჰოსპიტალურ სექტორს და ამიტომ აუცილებელია რეგიონის სამედიცინო სექტორის, განსაკუთრებით კი ცხელების ცენტრების სრული მზაობა, რათა საჭიროებისამებრ სრულფასოვანი მომსახურება გაეწიოს პაციენტებს. ცნობილია, რომ იმერეთში ცხელების სამი ცენტრი გაიხსნა. ცენტრები ქუთაისში, სამტრედიესა და თერჯოლაში ფუნქციონირებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მედპერსონალი, რომლებიც ცხელების ცენტრში მუშაობენ ჩვენთან, იმერეთის მასშტაბით სხვადასხვა კლინიკაში, სწორად და ზედმიწევნით ასრულებდეს ყველა იმ პროტოკოლის მოთხოვნას, რაც არის გაწერილი დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ. შესაბამისად, გადამზადებას ვაკეთებთ ამ პერსონალის აქ იმერეთში დაავადებათა კონტროლის ცენტრში და ისინი უკვე რამოდენიმე დღეში ზუსტად ისე იმოქმედებენ, როგორც არის გაწერილი და იმ რეკომენდაციების დაცვით, რასაც ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო გასცემს. Დღეს დაავადებათა კონტროლის ცენტრის იმერეთ სამართველოში ყავს მოწვეული თერჯოლამედის კლინიკის რამოდენიმე თანამშრომელი, რომლებსაც უტარებთ ტრენინგს ინფექციის კონტროლთან დაკავშირებით, ასევე ბიოუსაფრთხოების საკითხებზე და პირადი დაცვის აღჭურვილობის სწორი გამოყენება და ლაბორატორიული ნიმუშების აღების პროტოკოლის გაცნობა და ტექნიკის პრაქტიკაში ჩვენება, თუ როგორ უნდა მოხდეს ნიმუშის აღება კორონავირუსის შესაძლო შემთხვევაზე პაციენტისაგან. აღნიშნული ტრენინგების განსაზღვრა მოხდა იქედან გამომდინარე, რომ თერჯოლამედი არის ერთ-ერთი სამინისტროს მიერ შერჩეული ობიექტი, სადაც ცხელებით მიმდინარე პაციენტების მიღება და მათი 24 საათიანი, ასე ვთქვათ, მომსახურება უნდა განხორციელდეს და როდესაც ადგილზე გავეცანით არსებულ მდგომარეობას და საჭიროებებს, გადაწყდა, რომ მსგავსი ტიპის ტრენინგები დამატებით კიდე ჩაგვეტარებინა და დიდი იმედი მაქვს, რომ პერსონალი, რომელიც დღეს აქ დატრენინგდება, შემდგომ ადგილებზე უკვე თავის კოლეგებს სრულყოფილად გადაამზადებს ამ მიმართულებით და სამუშაო პროცედურებსაც სწორად გაწერენ, სწორად გაუკეთებენ ორგანიზებას, რომ არ გქონდეს რაიმე შემთხვევები, ვთქვათ, როგორც შიდა გავრცელების, ასევე თვითონ პერსონალში დაავადების გავრცელების. ეს არის ძალიან დროული და ძალიან კარგი ინიციატივა, რა თქმა უნდა. ჩემის აზრით, პირველ რიგში ეს კარგი არის იმითი, რომ სოფლის ექიმების ხელშეწყობით უნდა მოხდეს ჰოსპიტალურ სექტორზე, რაც შეიძლება ნაკლები დატვირთვის განხორციელება. ეს უნდა მოხდეს როგორ? სოფლის ექიმებმა უნდა მართონ მსუბუქი ხარისხის პაციენტები, რომლებსაც ექნებათ საეჭვო სიმპტომები, რესპირატორულ სიმპტომებზე არის საუბარი და ამას ვაკეთებთ კიდეც. ჩვენ ჩვეულებრივად ჩვენი რეკომენდაციით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონსულტაცია ხდება დისტანციურად ტელეფონით და სიტუაციის შეფასების შემდეგ ჩვენ წვეთ რა გავაკეთოთ, ანუ პაციენტმა რა გავაკეთოს. პირველ რიგში პაციენტს ვაძლევთ კონსულტაციას, ვისაც აქვს რესპირატორული სიმპტომები, აუცილებლად ეცადოს იყოს თვითიზოლაციაში სახლში. აუცილებელი იყო ეს ინიციატივა იმისათვის, რომ არ მოხდეს ამ დაავადების ფართოდ გავრცელება. მთელი ჩვენი გუნდით მზათა ვართ კარდაკარ ყველა ოჯახში, ყველა პაციენტის გასაშენჯად თერმოსკრინინგისათვის, თუ საჭირო იქნა კიდე უფრო მეტი გამოკვლევებისათვის. ძალიან დიდ ბადლობას მოვახსენებთ ჯანდაცვის მინისტრს, პრემიერ-მინისტრს, მათ უძლიერეს გუნდს ესეთი სწორი და ეფექტური ნაბიჯებისათვის.